მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით, გამარჯობათ, გამარჯობა. დღეს ვიმყოფებით CS:GO სკინზე, სადაც ჩვენი პრომოკოდი გახლავთ LC CS:GO, რომელიც მოგცემთ 50 ცენტს უფასოდ საიტზე გადასვლის დროს და ასევე 10%-იან მზადნამას დეპოზიტის დროს. ეხა რაც მთავარია არ დაგვავიწყდეს. ამ ვიდეოში თამაშდება 300 დოლარიანი გამა დოპლერი, ფეიზი არის 4, მწვანე დოპლერი გახლავთ, აი ხედავთ ეხა ამ სილამაზეს. ჯამში რამოდენიმე ვიდეოში გავათამაშებ 1500 დოლარს. წესები ესეთი გახლავთ, მინიმუმ საიტზე უნდა გქონდეთ ჩემი პრომოკოდი LC CS:GO 10 დოლარი შეტანილი და ავტომატურად გამარჯვებული როგორც კი გამოვლინდება, ინვენტორში ნახავთ სკინს გამა დოპლერს. დაახლოებით ხომ იცით პრინციპს. ესეთ რაღაცებს გავათამაშებთ ყველა ვიდეოში, ეხლა კიდე შევუდგეთ საიტზე თამაშს და ვიმყოფებით ეხლა საიტზე, პრომოკოდის გამოყენება ხდება ესე, აქ აჭერთ პლუს LC CS:GO წერთ, იყენებთ და ავტომატურად ჩაერთვებით გათამაშებაში. გათამაშება გახლავთ ეს, გათამაშდება ესეთი დანები, ეს არის Shadow Daggers-ი, Classic Knife-ი საფარიმეში, აი ეგ ხედავთ ეხა და ბაიონეტი დოპლერი 1000 დოლარიანი. ხო, არ დაგავიწყდეთ ხალხო, მინიმუმ 10 დოლარი არის დეპოზიტი გათამაშებაში რომ ჩაერთოთ. ეს სილამაზე ჩვენი Shadow Daggers-ი წავა ერთ-ერთ ჩვენ გამომწერთან. გვაქვს ბალანსი გვაქვს 11251 დოლარი და ჩვენი პრომოკოდი გახლავთ ასევე LC CS:GO, არ დაგავიწყდეთ დეპოზიტის დროს აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ მხოლოდ იმ ადამიანს, ვისაც ჩემი პრომოკოდით ექნება დადეპოზიტებული მინიმუმ 10 დოლარი, გახდება გამარჯვებული და ინვენტორი გაჩეკეთ ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ გახდეთ ზუსტად გამარჯვებული და წავიდა ესეთი try hard ვიწყებთ, 800 დოლარიან кейსს უტრიალებთ, AKA რევაზიკო, უნდა დავპლიუსდეთ და უნდა შევიჯახო ეს ვიდეოში, უნდა ვნახოთ და სადღაც რაღაცა იქნება. კარგი. თვითონ აი მე, ანუ დოპლერი კარგია, მაგრამ ესეთი დოპლერი, კაი, სამი გაქვს რა თქმა უნდა. გთხოვ. მე მ9! რა ღირს ეს? ძვირი უნდა ღირდეს, კაი ფაზაა. შენ შემოგევლენე კუტუ ყბერებში. კაი, აპგრეიდები დავიწყოთ. აპგრეიდებს სხვა შორის არასდროს არსად არ მიმართებს. 500 დოლარიანი აპგრეიდი გავაკეთოთ, მოდი ესეთი. როგორც ვთქვი, აპგრეიდებში ბედი არა მაქვს, სამწუხაროდ. მეორე აპგრეიდი გავაკეთოთ, მოდი 600 დოლარი, ეხლა გავუთანაბროთ ცოტა საიტს. ეს დავსვით მე მგონი. არა, ესეც არ დავსვით, არა უშავს, არა უშავს, იმიტომ რომ ეხა ესე გადაურთავს AKA რევაზიკო და ამოიღებს ამ ყველას. ორი წამი. არ მომწონს ეხა რაც გვემართება. გთხოვ. ვაიმე. 6000 დოლარი. გამოდარე. დაждა. რა? კარგი, 10000 დოლარი დავიწყეთ თამაში, არ დაგვავიწყდეს. დავპლიუსდები, ერთი მინიმუმ 20000 დოლარს მაინც ამოვიგდებ, საიტს აგერ თქვენ და აგერ მე. მე როცა ვიძახი, ყოველთვის ვასრულებ, ეს არ ვაგებ და ეს ვარიაცია არ იყო მთლად კარგი. მიდი გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. ეს ჰანცმენები მე მგონი ფაზა ორი ძვირი, მე მგონი პლუსია. ნორმალურია. საამაყო არაფერი არ იყო, მაგრამ კარგი. გვაქვს ესეთი ვარიაციები ეხლა ჩვენ აპგრეიდების გვაქვს რამდენი დოლარი 1500 დოლარი 4000 დოლარზე რო ვცადოთ, მოდი რო იქნება ფული დავუბრუნოთ ცოტა და დაждა! შენ შემოგევლე აბა რა, რამდენი ინვენტორი გვაქვს 6697. კარგი, ეხლა ეს უნდა დავსვათ 4000 დოლარზე, რომ დავბრუნდეთ. არა, ქამბექის ღმერთი AKA რევაზიკო, მეგობრებო. მოდი ეხა ეს პროსტა გავაკეთებ ამას. ვიცი რომ არ დაждდება, მაგრამ პროსტა 9%-ის მუღამი მქონდა, ეს ვიცოდი რომ არ დაждდება. გავაკეთოთ 7000 დოლარში და ბალანსიც მივახმაროთ და აი ეს კალაშა არის ჩემი ოცნება, რო იცოდეთ. ანუ ზოგადად ვიძახი რა, ეს არ დაждდა სამწუხაროდ. ესე ვცადოთ, ეს დაждდა, შენ გენაცვალე მე და ეხა 11000 დოლარი, არა 12000 დოლარზე ავხიდე და ცხოვრებაში აღარ ვიწუწებ. ჰენდმეიზები გთხოვ. დაждდა. შენ გენაცვალე, აბა რა. გამოუგდო თუ არა AKA რევაზიკო. აბა რა. მოკვდავების кейსიც არის ხალხო, 8000 დოლარი რო არ ატრიალოთ ჩემსავით და ეს არ იყო საამაყო. განგნირი თუ დააგდებ შენ 0.093%, შენ იქნები კაცი, ადამიანი პიროვნება. კარგი, ეხა ესეთი რაღაც გავაკეთოთ აქ. ჩვენ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ასევე პირად swap-ი, რომელიც ჩვენი ერთგული სპონსორი გახლავთ ასევე, მიიღებთ 35%-იან დანამატს პირველი ტრეიდის დროს, ასევე ძალიან ბევრი ბენეფიტები არის, უფასოდაც გშუქნით 10 დოლარამდე, შეგიძლიათ აიღოთ ჩვეულებრივად, შეგიძლიათ გამოიყენოთ, ძალიან სანდო საიტი არის და არ დაგავიწყდეთ პრომოკოდის გამოყენება პირად swap-ზე, ჩემი ერთადერთი და განუმეორებელი LC CS GO-ი, შეგიძლიათ აი ეგ ჩაწეროთ და გამოიყენოთ. 1300 დოლარში, 2500 დოლარში შევირგებდი Glock Fade-ს, რომელიც ჩაგვეწვა. კეის ბეთლი რო გავაკეთოთ ბოტთან, აი ესეთი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ. პრაივატი, სტანდარტი, რა თქმა უნდა და ბოტ, აი რომელი ბოტი გამოვიძახოთ, ეხა ეგ არის მთავარი. მოდი აქ. თხოვ. რა გოლორის 100%-ში? ჩემი სტიკერი რატო ჟურს? რა მოხდა ვინმე? ესე გადაწყვეტე. 1400 დოლარიანი სკინი დავიღო. ბოტს არა ვუშვებ, ყველაფერი წინ არის, მე მაინც იმედი მაქვს, რომ ბოტი გვხმარობს ჯერჯერობით, მაგრამ არა უშავს, კარგი, ნელ-ნელა ადამიანს ვემგვანებით, ნელ-ნელა ვეწევით. გთხოვ. ერთნაირი, იმისი რა. ანუ გთხოვ. გეხვეწები ეხა დრაგოლორი 3%-ში. ჩიკენ ნაცუალე ბიჭო, აბა რა, აბა რა, 17000 შენ დიდა. აბა, დრაგოლორი, ანუ ხალხო, ჩემი ინვენტორი, ვისაც ნანახი არ გაქვთ, რო იცოდეთ, სტრიმზე ამ საიტიდან გავიტანე დაახლოებით 2500 დოლარამდე და დრაგოლორი იქნება შემდეგი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს სკინი. ეხა რაც გინდა დააგდოს, ვიცი რომ მოგებული მაქვს დამპალო. კიფქია დედას მოგიტყნავ. რაც გინდა დააგდე, არ მაინტერესებს კიდე. გთხოვ. მიდი ერთიც. რამდენი кейსი დარჩა? კი აღარ ვუყურებ. 4. ერთი დრაგოლორიც გაისროლე, თუ არ დევს ამ кейსებში. განგნირია აქ. არა, განგნირის ძალიან დაბალი პროცენტი აქვს. აქ, დოპლერი რუბი 20000 დოლარი და რა ლამაზია. ამის სეტი რო ააწყო, მე მგონი ყველაზე რთულია. წითელი სეტის აწყობა რა. თუ დამეთანხმებით. ანუ ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ბატონმა რევაზამ რამდენი წამოიღო? ორი წამი, ეს რო 24000 დოლარი გვაქვს? არ არის პრობლემა, 20000 დოლარი დამპალ დავიტოვებ 5000 დოლარს უცებ წამოვიღებ სახლში. მერიცვალე, ისეთ სკინები მაქვს ხალხო, ეხა შეიძლება გატასწოროთ. 1500 დოლარი. სხვა შორის სტრიმზეც აი, ეხა ჩავიჩვი უკვე. კაი, მოდი ერთ დიდ სკინად დავამრგვალოთ. მაგალითად 3000 დოლარიანი სლაუთერი. ძალიან ლამაზი არის და დავსვათ. შენ გენაცვალ, იქნებ დღეს ჩემი დღეა ძმა. ჩვეულებრივად ჩემი დღეა. აი ცოტა ეს кейსებიც გავუხსნათ აქ. სამი ცალი, გთხოვ. არ ჩაიჯვა, არ ჩაიჯვა. ჩემი დედა. იმ ცხრა დოპლერი ძმა ოჯახში. გაიხარე. გენაცვალე, გენაცვალე. კაი, ეხა ესეთი რაღაც ვქნათ, გადავიდეთ აქ, ესენი დავატრეიდოთ. 600 დოლარში, არა, 600 დოლარში გავუშვათ, მოდი ეს. ანუ აპგრეიდი ჩემსკენ არის დღეს აშკარად. ესე ავიღოთ, ესე და ეს ოთხი, არა, 3500 დოლარიან სკინში კარამბიტი ფაზა 3. ეს მოდი ბიძასთან არ არის პრობლემა და აქ შევდები. 31000 დოლარის სკინები. ბატონმა რევაზამ აქ დოლარი ყველაფერი. მოკლედ ხალხო, პრომოკოდი გახლავთ LCCSGO, გათამაშებაში მონაწილეობის წესებიც შეგახსენებთ და კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ უნდა ჩარიცხოთ მინიმუმ 10 დოლარი, რაც უფრო მეტ ჩარიცხავთ, რა თქმა უნდა, მით უფრო დიდი შანსი არის. საიტი ირჩევს, მე არაფერს არ ვარჩევ. საიტის პროგრამა ირჩევს გამარჯვებულს, ჩემი პრომოკოდით ვინც იქნება დარეგისტრირებული და ჩარიცხული ექნება მინიმუმ 10 დოლარი, ის მოიგებს გამა დოპლერს. შემდეგი გათამაშებებიც იქნება ბაიონეტი დოპლერი, 1000 დოლარიანი, იქ 300 დოლარიანი დანაკიდე, იქ 200 დოლარიანი დანაკიდე, მოკლედ და წარმატებებს გისურვებთ ყველას და შევხვდებით შემდგომ ვიდეოში.